თვალსხასოვანი სისტემა მსოფლიო მოსახლეობის 80%-ის პრობლემაა და ძალიან გაახალგაზრდავდა სამწუხაროდ და ასაკი აღარ იცის. და დამეთანხმებით, რომ ვისაც ეს გზა გაგივლიათ, ნუ საშინელი ტკივილებია და თუნდაც ის ტკივილგამაყუჩებელი, თუნდაც ის ანთების ჩამქრობი რაღაც პერიოდამდე მუშაობს. როგორც კი ორგანიზმი კარგავს თავის რესურსს, ტკივილი ხდება გაუსაძლისი და არანაირი გამაყუჩებელი, ბოლოს ჰორმონებზე გადადიან, მერე ოპერაცია. ნუ ეს არ არის გამოსავალი, იმიტომ რომ ორგანიზმს საერთოდ სულ სხვა მეთოდი ჭირდება. პირველ რიგში თუნდაც ცოცხალი წყალი, იმიტომ რომ სასასხრე სიფრთხე სხვანაირად როგორ, თუნდაც წმენდები, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი შლაკები და პარაზიტები გროვდება და მერე აღდგენა, ხო, ხრტილოვანი ქსოვილი ხონდროიტინით, ჰიალურონით სასახსრე სითხე, კოლაგენით ყველაფერი თავის ადგილზე დადგება და ტკივილი.